SOCAR GEORGIA GAS-ის წარმომადგენლები საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტებს შეხვდნენ. კომპანიის წარმომადგენლებმა დეტალურად წარმოადგინეს საქმიანობის სპეციფიკა, სადაც ყურადღება გამახვილდა იმ ვაკანსიებზე, რომელსაც კომპანია ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებს მათზე მორგებული გრაფიკით სთავაზობს. დაინტერესებულ პირებს შეხვედრის დასრულებისთანავე ადგილზე შეეძლოთ დარეგისტრირებული იყვნენ მათთვის სასურველ ვაკანსიაზე. ეს ჩვენ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ყავს კომპანია SOCAR-ის წარმომადგენლობა. Zogadat vit saubrep im temaze ro zalen didi khania kompania SOCAR teknikur universitetan tan tanamshvelobs zrunavs studentebis ganvitarebaze mad da finansebaze svanasva uamravi shemotavzeba akt dges konkreturat iqo shekhvedra zogad konseptsiaze tu rogor sheileba dasakhtas studentebis SOCAR-shi როგორც სპეციალობით, ასევე სპეციალობის გარეშეც. ჩვენ ვთვლით, რომ მაქსიმალურად მორგებული გრაფიკი შევთავაზოთ სტუდენტებს, საკმაოდ კონკურენტული დაზღვევის პაკეტი, კვებაზე დანამატი საბონუსო სისტემა. მე ვფიქრობ იმისათვის, რომ წარმატებული სტუდენტი იყო და თან შეუწყო, ასე ვთქვათ, დღის მეორე ნახევარში თავისუფალ დროს და კონდეს შესაძლებლობა, საკმაოდ კარგ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას ვაძლევთ ჩვენ სტუდენტებს.